გადაცემის მეორე ბლოკში გვყავს სტუმრად დეკანოზი თავმას ჩოხელი, რომელიც თავის პოეზიასთან გვაზიარებს, ასე რომ იყავით ჩვენთან ერთად და იყავით აქტიურები, რაც მთავარია დაგვიელექეთ პირდაპირ ეთერში ტელეფონის ნომრები მითითებულია თქვენს ეკრანებზე. ნელა განვაგრძობთ საინტერესო თემაზე გავჩერდით. 77 27 245 77 35 ჩართული, ასე რომ ველოდებით თქვენს ზარებს და ძალიან მინდა რომ დარეკოთ და ეზიაროთ უფრო ახლოს იმ პოეზიას, რომელსაც ქმნის დეკანოსი თავმას ჩოხელი, გადმოგეცემათ სწორედ დეკანოსის კრებული დღევანდელი გადაცემის აქტიურ მაყურებელს, ასე რომ დარეკეთ. კითხვა, რომელიც დაისვა, რა უნდა გაითვალისწინოს? ძალიან ხშირია, თითქმის ყველას, ვინც აქ იყო, ყველას აქვს დიალოგი ღმერთთან, ესაუბრებიან ღმერთს, მაგრამ ეს ცოტა ისეთი ფრთხილი თემა ხომ არ არის, მამაო, როგორ უნდა მოიქცეს ამ დროს ავტორი? მოძღვარი არის შუამავალი ღმერთსა და ადამიანს შორის და უნდა იცხოვროს ყველა ადამიანმა ეკლესიურად აუცილებლად მოძღვის როცა ვკურთხევით და ძალიან ფაქიზია ეს ურთიერთობა ღვთის წინაშე ჩვენ უნდა ინიციატივა არ უნდა გამოვიჩინოთ და როგორც მოძღვარი გვასწავლის დედა ეკლესია, ისე უნდა ვიცხოვროთ. კეთილი. მაშინ მოდით მოგისმენთ ეხლა, განვაგრძოთ ახალი ლექსები. პირველად შევთავაზოთ მაყურებელს, მაგრამ მანამდე მოდით მამაო მოყევით ისტორია, რომელიც თქვენ ქალიშვილს და თქვენს პოეზიას უკავშირდება. გაუხარისხეთ. ჩემს ქალიშვილს ძალიან უყვარს მხატვრული ლიტერატურა, კითხულობს ლექსებს, წერს თვითონაც და ერთ დღესაც? ერთ დღესაც გამოუგზავნეს ინტერნეტის საშუალებით ჩემი ლექსი, მიყვარხარ მაგ ღიმილს მოგტაცებ, მხოლოდ არ იცოდნენ თუ ჩემი ლექსი უყვეს. მამის ლექსი გაუგზავნეს. მამის ლექსი გაუხსნეს სიყვარული. მთლად სიყვარული აუხსნეს არა, მაგრამ გამოუგზავნეს და ეს ლექსი აამღერა დათო არჩვაძემ და მალე მოისმენს, შესაძლებელი იქნება მოსმენა ამ სიმღერის. თუმცა თქვენი პოეზიაზე დაწერილი დაწერილ სიმღერებს ჩვენ პროდიუსერი მზად არის რომ მივაწოდოთ მაყურებელს და მოვისმინოთ ერთად დიდი სიამოვნებით კვლავ. მას შემდეგ რაც წაგვიკითხავთ ერთ ლექსს. სამშობლოს უმღერ ოთითგან შენც გიმღერ ლამაზ თვალებავ შენის სურვილის წყურვილი ფიქრში ვერ დაიმალება მთებს გადავლახავ ანაზდად ანთებულ ხანძარს ჩავაქრობ ზაფხულის წვიმად მოგივალ შენს გულში ყინულს დავადნობ თუნდაც ექროლა მთებიდან ცივს და სუსხიან ნიავსა მე დარდებოდი მიყვარდი ფეხქვეშ გიფენდი იასა როცა დაგნისლავს ფიქრები სხივს შემოგახვევ მზისასა გაგათბობ მკერდში ჩავიკრავ ნაწნავს ფერს ყორნის ფრთისასა ცისარტყელების საუფლოს ცხადშიაც დაგეპირები ქარს გამოვატან ამბორსა გულს წყაროდ დაგედინები ღრუბელთ ქარავანს მიხქონდა ტკივილი ჩვენი სულისა დროს შერჩენოდა ნამღერი ლეგენდა სიყვარულისა. ძალიან გემრიელი ტკბილი ლექსები გაქვთ, მამა. ეს მინდა გითხრათ, რომ იწერება ახალგაზრდებისთვის, რომ შექმნან ტრადიციული ქართული ოჯახები და გაამრავლონ ქართული ერი. ჩემი მიზანი ეს არის, რომ აი ეს სიყვარულზე როდესაც ნახოთ ვინ შემოგვიერთდა. ნამდვილად მაყურებელი ყავს პირდაპირ ეთერში, მივესალმებით და მას გადაეცემა დეკანოზ თამაზ ჩოხელის ამღერებული ლექსების კრებული. თქვენი კრებული ხელში გვიჭირავს, თუმცა მანამდე გაგვეცანით. მოგესალმებით. ალო. დიახ, გისმენთ. გამარჯობათ მამაო დაგლოცეთ. ერთმა დაგლოცოთ ბატონო, დაიხართ. ესეთი შინაარსის კითხვა მაქვს მამაო, ვარ ანუ 20 წლის სტუდენტი, ქართველი და ძალიან ანუ სამშობლოს სიყვარული ეხლა ჩვენში და ჩემ წრეში მაგალითად ისეა რომ აი ძირითადად აი სუფრაზე და ასე შემდეგ პრაქტიკულად ეს გამოხატავთ ხოლმე. მესმის ეს ცუდია რაღაც და მხოლოდ აი ყოველდღიურობაში აი ჩემ კონკრეტულად ესეთი კითხვა მქონდა რომ ყოველდღიურობაში აი როგორ შეიძლება ჩვენ ახალგაზრდებმა თაობამ რომ აი გამოვხატოთ და ვისწავლოთ საქართველოს სამშობლოს სიყვარული აი პრაქტიკაში უბრალოდ, ხო, გარდა იმისა რომ ისტორია უნდა ვიცოდეთ და ვკითხულობთ ვაჟას ასე შემდეგ და აი მართლა ზოგჯერ ამბობს ხო, მაგრამ აი ყოველდღიურობაში როგორ შეიძლება ეს გავამყაროთ პრაქტიკულად. დიდი მადლობა ზარისთვის დატოვეთ თქვენი კოორდინატი, დეკანოსი თამაზ ჩოხელის კრებული ამღერებული ლექსები თქვენია. გისმენთ. დიახ, კარგი შეკითხვა იყო და იცით რა არის, აი ჩემი აზრით ადამიანმა უნდა მოაგვაროს თავისი პირადი სულიერი მდგომარეობა პირველ რიგში, აი ადამიანები როდესაც მოდიან უდროობას უჩივიან ხოლმე რა და მე მithქვამს რომ აი კვირაში ძალიან ბევრი საათია და 2 საათი გრძელდება დაახლოებით ლოცვა, 2 საათი წირვა და კვირაში ესოდენ ბევრი საათია და აი 4 საათი უნდა თავის სულს დაუთმოს ადამიანმა. როდესაც ეკლესიურად იცხოვრებს, მოძვრის კურთხევით იცხოვრებს, ის ცუდი ქართველი არ იქნება და პირადულსაც მოაგვარებს და თავის საკეთებელ საქმესაც უკეთესად გააკეთებს. ჩვენ ყველამ ჩვენი საქმე უნდა ვაკეთოთ და თუ კიდევ სხვა რამეს გავაკეთებთ, ეს უნდა იყოს ქვეყნისთვის სასარგებლო საქმე რა. ეს არის ადგილი, სადაც ყველაფრის სიყვარული შეიძლება ისწავლო. გარდა ამისა, ეწყობა უამრავი საქველმოქმედო აქციები, მსვლელობები, გაჭირვებულების დახმარება და ასე შემდეგ და პრაქტიკაზე შეგიძლიათ დაეხმაროთ ქართველებს. მორიგი მაყურებელი გვყავს პირდაპირ ეთერში, მოგესალმებით, გისმენთ. მოგესალმებით, ეთერში ხართ. მოგესალმებით, დედაქალ. გამარჯობა. დიახ, ეთერში ხართ, გისმენთ. დიახ. შვილო თამაზ. დიახ, ბატონო. ლატავრა ვარ თეთრაული, არდნიდან. მადლობ, ღმერთმა და გაგას დედა. დიახ, ენაცვალე, დიახ. ჩემი მამა-პაპის ფუძეზე დაიბადე და გაიზარდე შვილო. დიდი მადლობა ქალბატონო. მე მოხუცი ვარ უკვე, მაგრამ თვალს ვადევნებ შენ შემოქმედებას. ნანუკას შოუშიც გიხილე. სულ ვაგროვებ შენ როგორც კი წავაწყდები პრესაში, შენ გაზეთებს ვაგროვებ, ვინახავ. ამას წინათ წერილი გაუგზავნე თიანეთის გამგებელს და შენი ამონაჭრები გაკეთებინა, ჩემი ლექსები იმასაც გავუგზავნე საპასუხო წერილიც მივედა. დიდი მადლობა სიტყვის შენამდე. ძალიან მინდა გნახო. გახსოვხარ ხო? რა თქმა უნდა ქალბატონო, როგორ მახსოვს? დიახ, როგორ? ერთად რო გასულ. რა თქმა უნდა, კი. დიდი მადლობა რომ ბავშვობა გამახსენეთ, კაი ხარ. ძალიან დიდი მადლობა ზარისთვის. მიუხედავად იმისა, რომ გიორგი ყველგან ნახეთ მამა თალმასი, მაინც ხო ხედავთ დღის სტუმარი ის ადგილია, სადაც დღის სტუმარმა შეგყარა. ყველანაირი კავშირი დგება, ასე რომ ხშირად სწორედ ჩვენ არხს უნდა უყუროთ. სულ პირველი სატელევიზიო ეთერი იყო თქვენ არხში, თქვენთან იყო პირველი სატელევიზიო ჩართვა. ჯერ ეს ერთიც. კი, მაშინ მამა თალმასის შემოქმედებას არავინ არ იცნობდა, ეს იყო დაახლოებით 2 წელი ნახევრის წინ, როცა რეალ ტივის კარვი გაიყო თქვენთვის, იმიტომ რომ თქვენი მხრიდანაც ეს. დიდი მადლობა. პირიქით, თქვენ მადლობა რომ გვენდეთ და მოხვედით და გვიმეგობრეთ ბოლომდე. საფინალო ლექსი. ეს არის აი მთის მონატირება და სადღივარ. ამ ლექსს ქვია არწივი. კლდის კეტამს არწივი ვნახე, ბუმბულს უშლიდა ქარია, დაეჭრა მონადირესას დიოდა სისხლის ხვარია, ენატრებოდა ჭიუხი, ხეთა დაჩრდილულ წყარონი, ღრუბელთ საუფლოს ნავარდიც ის კიდეც საირაონი, შურთხის გალობა ესმოდა, ზარის ხმა ნელის მღერითა, აკვირდებოდა ქვეყანას დაბინდულ თვალთა მზერითა, ცის სილაჟვარდეს გამოჩნდა, შავის ყორანის ფრთანია, დასტრიალებდა არწივსა მარჯვე ენახა წამია, დაჰბერავს ცივი ნიავი, ულმობელ დრო და ჟამისა, სიკვდილს მიჰქონდა სიცოცხლე დარჩა მცირედის ხანისა, არწივმა თავი ასწია გულს, ჯავრი შამა ეყარა, შავს ყორანს გაჰკრა კლანჭები ნამუსრი კლდეზე ეყარა, მზე ჩადიოდა წითლადა, ბინდმა დაფარა ქვეყანა, ჩვენი სამშობლო ოდითგან წილნაყარია ღმერთთან. ბრავო. მართლაც ძნელია არაგველობაო. ძნელია, მაგრამ სასიამოვნო მოსასმენია თქვენი შემოქმედება მამა თალმაზ. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ წერთ, კარგად წერთ, სამშობლოსთვის წერთ, ჩვენთვის წერთ და თქვენს ამ კრებულებზე ძალიან ბევრი თაობა ღირსეულად გაიზრდება დარწმუნებულები ვართ, იმიტომ რომ ღირებულია. დიდი მადლობას მოგიხდით და მინდა კიდევ ერთხელ ისევ შეთხოვით და მადლობა მოუხადო ყველა იმ ღირსეულ ქართველს და ქართველი საყვარელ ადამიანებს, ყველა იმ კომპოზიტორს, ყველა იმ ლამაზი ხმის შემსრულებელს და ჩვენი ჯერ კიდევ აღმომღირებელი ლექსები ელოდებიან კომპოზიტორებს და შემსრულებლებს და მსმენელს. ჩვენ გვაქვს, ასე ვთქვათ, თქვენი ამღერებული ლექსები და აუცილებლად შევთავაზებთ მაყურებელს ამ სიმღერებს. დღეს კი აი ესე ამოიწურა მეორე. და გალოცოს ჩვენი ქვეყანა და დიდი მადლობა.